ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. იცი თუ არა როგორ უნდა მოიქცეთ სტიქიური უბედურების დროს? სამხრეთის კარიბჭე მოქალაქეების აზრით დაინტერესდა. პირველ რიგში უნდა დავრიკოთ 112-ში, რაც შეიძლება ვეცადოთ, ანუ ჩვენთვის უსაფრთხო ადგილზე გადავიდეთ და დავეხმაროთ ხებს და დაველოდოთ მაშველებს. 112-ში დავრიკოთ. და თუ იმას რამე დახმარებაში ხდება, დავეხმარებით. პირველ შემთხვევაში თუ იმე პატარა ბავშვია, იმას დავეხმარებით და მე საკუთარ თავს, რა ვიცი. ვეცდებით რომ სტიქიის ადგილს გავცდეთ, როგორმე გადავჭით. რა ვიცი, ახლა რა უნდა გითხრათ, ასე უცებ, გააჩნია რა სტიქია იქნება, ხო არ ველოდებით სიტყვაზე, წყალდიდობა იქნება თუ რა და შეიძლება ისე დავიბნე იმ დროს, რომ ვერაფერი ვერ გავაკეთო. არ ვიცით. ყველანაირად ვეცდები თავი გადავეჩინო მშობლებთან ვარ რაღაცა და უშუალოდ დავლეკო. რა ვიცი, გააჩნია როგორი სტიქია იქნება. მაგალითად სიმაღლე სადაც უფრო მაღალი ადგილი იქ უნდა ახვიდე. და ცოტა თუ მოასწრებ ისეთი ნიჩები აიღო, რომ პირველ შემთხვევაში გამოგაჩნდება.